Camar Jopat. Aber Gorhard? 13. Sitzuia, Zalian. Da, magra, uprostorit, magram. Arșe goșinda. Da, dres, rogurțic, ne-ați auzit pahși. Da, gais, nana, tride. Moglet. Simat legit, rad, Zalian, da, mogalez, baușe, masahși. Titonet, Zalian, șet, uhtun, cu am denihani. Ese usakmot da uazrot judoma zalian znelia rasapurvelia vupikrebdi khome ragats ragatseebs rom sakhshit ar moeqinebodat magram osqindat mains tsaviqane da milenats mimqav skolashi ura ura me titonats tsotas gaviseirneb tsotas gaval gamoval ragatsa shevtsuxti martla gitkhrat da dges რაც მომეწონა ბახში იყვნენ მხოლოდ 4-ნი და ძალიან გვიან მივედი მე თვითონაც მეშინოდა უკვე რომ დავაგვიანებ მეთქი არ ვიცი ჩემს მერე კიდები მე მოვიდა თუ არა და სულ 4-ნი იყვნენ იმედია 1 10-მდე მაინც შეივსებიან ნახოთ აბა რამდენი იქნება საღამოს შევეკითხები მასწავლებელს და თუ მეტი არაფერი არ შეგვემთხვევა მერტის წყალობით ორ შაბათიდან უკვე ვივლით ისევ ჩვეულებრივად. Და ძალიან ძალიან მიხარია რომ უნდა გავიდეთ უკვე საგნე, იმიტომ რომ სახში ჯდომა ესე არის აუტანელი, იმიტომ რომ უკვე თითქმის მესამე კვირა სახში ვიზივართ. Da. Dres 5 gaqvetili aq Milenas. Chto moguyanebit momitsebs magistra zamoqona. Skolidan da shemdeg gavikcevi Kamilastanats baghshi. Ditsakishi tu archavi khedeb is ar shemidlia. Ver khedo mains tu rogor mag zasmuli es tvalis chrdili. Aseti am baby, ძალიან მიხარია, მე უფრო მიხარია, მე მგონი ბავშვები რომ წავიდნენ სკოლაში და ბახში ვიდრე თვითონ ბავშვებს. მილენე ხაზის თავის ოთახში და კითხულობს. დღეს უბრალოდ გუშინ საღამოს ამოვიღე უკვე თბილი ქურთუკები და ჩავაცვი. კამილასაც თბილი და მილენასაც უნდა ჩავაცო ხა ძალიან თბილული ქურთუკი, იმიტომ რომ ცივა ძალიან. და მე შინია ისევ რამე არ გადაედოთ. თავიდან პირბადეში ვატარებ ხა ეს დღე და შემდეგი კვირაც მინდა რომ პირბადეში იაროს, მაინც ეს ვირუსიც რომ თავიდან არ შეეყაროს, ისევ მეშინია რაღაცნაირად მაინც. ხოდე მოვდიბარ მოიცა. ზის ხოდე კითხულობს და უნდა რომ მითხრას რომ კარგად წაიკითხო, არა და ხო ვიცი რომ კარგად არ კითხულობს ისე როგორც მე მინდა. Nela, ce modi? Nela. Ho. Ramden ger. Cuger. Rațeli amant. A, cu ce ai niște neroți ai gitre? Ertrel, ți-am mic gitre mereu, ți-a spus de gargi? Cai. Da, ca schit cu loc. Robor nișans, da, i s-o am deșent, vi s-a bămit hari? Atians. Atians? Dar ți-mi le plihar? Ho. Modit მე ცოტა წინასწარ გავიკეთოთ. გაგიწნი ესე უკან. რომ ქუდით მერე ლამაზად ჩაიცო კარგი. დაიფარო უფრო სწორად. თორე მერე ბოლოდოც ვიწყებთ ხოლმე. შენ რატო ისვამ? რატო ისვამ? მინდა. წინ მოგცა. ხო ითრო სკოლისთვის არ გაძლევ უფლებას. წავი, მერე მოვიშორებს არა ის არ. მეტი არაფერი არ წაისო მაგის გარდა. ჩენი კოსმეტიკიდან. არ ჩენი კოსმეტიკიდან და არც ჩემი. სკოლაში უნდა წახვიდე ხო? მაგის დრო არ არის. დე ხო შეჭამ სანამ წახვალ? არა. რა არა. აშევჭამ. ხო უნდა ისადილო? არ მინდა. აბა, ხუთი გაკვეთილი გაგდღეს, ორი ქართული.
ინგლისური, მათემატიკა და ბუნება. ماشي, ტიბებული. მასე ძალიან უიკეთება, მიფუჭდება. გესმის? აბა გაიმეორე რა გაკვეთილები თქო. ქართული, ქართული. მათემატიკა სულ არის. სპორტი. სპორტი არ არის დღეს. ინგლისური და ბუნება. ინგლისური და ბუნება. მომიტანე მათემატიკის დიდი რვეული, აბა მიდი და ფანქარი დე. ეგ დადე. ამოიღე იქ რო გიდელს. დე. გამჭირვალე პარკში რო გიდოს მათემატიკის რვეულები და წიგნები. რვეული მომიტანე დიდი რომელიც არის, რომელშიც წერთ ხოლმე. და ჩაუბრუნე ფანქარი. ერთი დავალება და გავიწყდე კი არა, ვერ გავიგეთ გუშინ და მე მგონი მივხვდი როგორც უნდა. მოკლედ ამათი მათემატიკის დავალებები. ზოგჯერ ისეთი რაღაცეები წერია, რომ მე თვითონაც ვერ გებულობ თუ როგორ უნდა გამოიყვანო დავალება. და ქართულის ტექსტებზე ხო საერთოდ უკვე არაფერს აღარ ვამბობ. ესე იგი ისეთი რაღაცეები წერია, რომ ბავშვს კი არა, დიდს როგორ მოუვიდა აზრად, ისეთი ტექსტი ძალიან საინტერესოა და მე სამინისტრომ კიდე როგორ დაამტკიცა. პასტა მოგიტანე. ამოიღე მეთქი მაქედან, პასტა არ მინდოდა ფანქარიტე. ხო გითხარი, ამოიღე მეთქი მთლიანად რაც მინდა. მეც არ გამიგვირდა როგორ მოლე მოხვედი. ერთი დავალება ვერ გავიგე და მე მგონი ახლა გავიგე. ციცით გაზომეთო მაშინ რო ეწერა. აი აქ, აი მომეცი. მიყვარხარ. აი გაზომე ციცით, რამდენი ციცი გამოგიო, აბა დაადე ციცი. არა, მასე არა. აი ესე თითით. უბრალოდ თითი გასწორე. 1 2 3 4. არა, 5 თითი გამოდის. 1. გაწიე. რა მაინც რომა. 1 აი 2 3 4 თითი ზუსტად. აი აქ დაწერე 4. ესე იგი გაკვეთილების კეთება არის. აი ესეთი დავალება და ამ საგნების სიგრძე უნდა გაზომოს ბავშვმა თითით, ანუ თითი უნდა დადოს 1 თითი, 2 თითი, 3 თითი და ასე შემდეგ. მილენა, დადე დედიკო, ჩემი კოსმეტიკა არ შეიძლება. ხო, ხო. მეტი აღარ არის. ეხლა ამის იყოს ხა 2, 2 თითი დააწერე აგერ ამას. ჯანდები. ახლა ეს ფანქარი მოიტანე, მე ხო ჩაგიდე კარგი ფანქარი. ახლა მანქანა. 1 2 ესე არა დედადე. 1 გაუშვი. 1 2 ეს მესამეა. 3 4 6 გამოვა. დავალებები კი არა, მე არ ვიცი რა. მამე იყოს შეიძლება ამაში. ხო, ესე იგი, მათემატიკა, ოღონდ მართლა ისე ვიცი, რომ შემიძლია მე-9 კლასამდე მათემატიკა გავაკეთო ისე, რომ აი ჩახედვაც არ დამჭirdეს წიგში თუ რა და როგორ კეთდება, რომ გავიხსენო. მახსოვს ყველაფერი, ჩვეულებრივად შემიძლია ყველაფერი გავაკეთო მე-9 კლასამდე და მე-11 კლასის ამბებზე უკვე, ანუ ჩახედვა დამჭirdება წიგში. უმაღლეს მათემატიკაშიც კი 5-იანი მქონდა, მაგრამ ამათი არის უფრო ლოგიკური ვიდრე დასათვლელი. ანუ უფრო არის უნარები, რაც კარგია, მაგრამ ისეთ ენაზე წერია, რომ ბავშვი თვითონ ვერ მიხვდება ვერაფერს. ნამდვილად რაღაცნაირი ისეთი, რა ქვია, განსხვავებული მეთოდებია ახლა სწავლის. არ ვიცი, მომწონს თუ არ მომწონს, ჯერ ვერ მივხვდი, მაგრამ აშკარად ისეთი ენით არ არის დაწერილი, როგორც რომ ბავშვი მიხვდეს და დედიკო, დადე უდრა, არ შეიძლება საერთოდ, დადე. დედიკო, არ გამოდრასო. სარკე, აგეც არის და უკანაც არის, ხო? აი ეს წადი დადე, ეს ჩანთაში ჩაიდე, ისე რომ არ დაგავწდეს. ეს პენალიდან მოიღე? კარგი. წადი მაშინ დადე, პენალში გიდევს ყველაფერი, რაც საჭირო. ეს ჩადე, ჩანთაში არ დაგავიწდეს. თორემ მე გაგვახსენდება ნახევარგზაზე.
აი, ჯერ კიდე წახვილებს ხოლმე, ხანდახან ძალიან იშვიათად, მაგრამ მაინც ამდენი გაცენა უკვე არ შეიძლება და წავიყვან პირბადეში მოკლედ. და მოკლედ, იმედია, მეტი აღარ შეგხვდება, ამბობენ რომ შეიძლება არის მაგის შესაძლებლობა რომ ისევ დისტანციურზე გაგვიყვანონ მთელი სკოლა, იმიტომ რომ ძალიან ბევრი არის ავად. კიდევ იმასაც ამბობენ რომ მეორე და მესამე ჯერად ხვდებათ ბავშვებს ეს ვირუსები. რაც ისე ვარ მომწეს ჩემი თემის სწორე და შეიძლება რომ ისევ შეხვდეს ბავშვს, რაც რა თქმა უნდა არ მინდა, იმიტომ რომ აი მართლა გავგიჟდები, თუ კიდევ შეხვდებათ ეს ვირუსი, ისედაც ყველას გადაგვედო. სასწავლო დღეში ვიყავით ყველა. და ძალიან ძალიან არ მინდა რომ ვიმეს გადაგვედოს კიდე ერთხელ და ბავშვსაც ხო საერთოდ ალბათ მართლა გავგიჟდები. მოკლედ. რაცამდე სუმზირა მომინდა და უკავშირდა სკოლიდან რომ წავალ. უნდა ვიყიდო ძალიან რაღაცა მომინდათან. ყავას უხდება და ყავასთან ერთად ან შავი შოკოლადიც კიდე ძალიან მიყვარს. ნახოთ აბა თუ იქნება. ისეთი როგორიც მე მიყვარს აუცილებლად უნდა ავიღო. ნახოთ აბა სკოლაშიც თუ ბევრი ბავშვი იქნება ახლა, სკოლაშიც ბევრი ყანდადიან. ვიცი, ნახევარი კლასი ავათ არის. და აბა ვნახოთ რამდენი ბავშვი იქნება. ოი, დედა. წამოვიდა ცივი ამინდები. წერია რომ თოვლიც იქნებაო, შევხედოთ აბა იქნება თუ არა. გუშინ ეწერა შაბათკვირას და ხუთ შაბათსო, ეხლა წერია ორ შაბათს, სამ შაბათს. ნახოთ აბა თუ იქნება, ძალიან კარგი გამიყვან ბავშვებს გავასეირნებ. მაგრამ ჯერ მგონი მაინც ისე არ იქნება რომ დადოს. ალბათ ოდნავ წამოთავს და იქ იქნება ამათი ამბავი. გუშინ შევიღებით მა და ცოტა უფრო მუქად გამომივიდა რატომღაც, ვიდრე ჩეულებრივად მაქვს ხოლმე. არა და ისევ ისეთი საღება ვიყიდე როგორც ყოველთვის, მაგრამ მე მგონი ცოტა დიდხანს დავტოვე და ცოტა მუქი იმიტომ გამომივიდა მე მგონი. თორემ მეტი რა ვიცი და ცოტა არ იყო სკანიც და მეწვა, აი სადღაც მეწვებოდა რა კანი. მარა სხვა დროს იგივე საღებავით არ მახსოვს რომ ეს რაღაცა მოხდარიყო, მაგრამ იმას ფიქრობ პატენტი ხო არ იყო მეთქი ნეტა, მაგრამ არც ძვირიანი საღებავია, პალეტია ჩვეულებრივი მწარე პალეტი როა ხოლმე. მაგრამ სხვა დროს არასოდეს კანი არ მექავებოდა, ეხლა გუშინ ძალიან მექავებოდა რომ ვიშრობდი მე. აშკარად ამ მეწვა კანი სადღაც აი აქ უკან. ეხლა კი აღარ, მაგრამ მაინც რატო არ ვიცი პატენტი იყო თუ რა იყო, მაგრამ სულ სუფთა სახლში ვყიდულობ და არ ვიცი როგორ მომივიდა ეს. ცოტა მუქად გამომივიდა ვიდრე სხვა დროს გამომდის ხოლმე. კი, ეხლა უკეთესად მაქვს, მაგრამ ეხლა რომ ჩავიფუთები შარფში, შარფი უნდა გავიკეთო და მაინც გამეტკეპნებათ მამ. კამილას ექნება მალე ზეიმი ბაღში. და საჭიროა ფორმები, თეთრი ბოდი ეცმევათ. თეთრისაც ეკვა უჩუსტები, თეთრი კალგოტკა და ლურჯი ქვედაბოლო ტულეს. ისეთი ფუშფუშა ქვედაბოლო ეცმევათ მოკლედ და თეთრი ბოდი ვიშოვე. ტულის ქვედაბოლოები არ ვიცი, ალბათ უნდა შევიკეროთ. მშობლები
ვშჯელობთ ჯერ არ ვიცი ბოლოს რა იქნება. ან ვიყიდოთ მეთქი ბარემ რა ვიცი და ვიქირავოთო ჯობიაო, მოკლედ არ ვიცი. ჯერ ვიქირავოთო, მე შევკეროთო, მოკლედ არ ვიცი, რას მოიფიქრებენ ერთობაში ვნახოთ. და მერე რაღა დამრჩება, დამრჩება საცეკვაო ჩუსტები და ბოდე მაქვს საცეკვაო ჩუსტები, თეთრი კალგოტკა მაქვს. საცეკვაო ჩუსტები და ის, რა ქვია, ქვედა ბოლო, მეტი არაფერი პრინციპში. არა და იმდენი ლამაზი კაბა მიკიდია, იმდენი ლამაზი კაბა მიკიდია, რომ აი ბავშვი ნატრობს ნეტა, როდის ჩავიცმევა და სად ჩავიცმევა. არა და სად ჩავიცვა, ისიც არ ვიცი, თითქმის არ სად არ დავდივართ. ისეთ ადგილებში, რომ შეიძლებოდეს სადმე აი ისეთი ძალიან ლამაზი კაბის ჩაცმა და რაღაცა. ბაღში საყოველდღიუროდ არივარგებს. ისე კიდე, რა ვიცი, სად უნდა ჩავეცვა ბავშვს ხო? და მოკლედ არ დაგვადგა საშველი მეთქი. ზემზე მაინც ჩავაცმევ მეთქი, ვფიქრობდი, მაგრამ არაო, ფორმებიო და არა ვიცი. ჯერ კი არ მინდოდა. მინდოდა რომ ყველა სხვადასხვანაირიც მოდა, მაგრამ რადგან მასწავლებელმა გადაწყვიტა ჩვენც დავთანხმდით, მოკლედ იყოს არა უშავს. რამენაირად სადმე ჩავაცმევ მაინც, აი ეხლაც მექავებო. ადგილ-ადგილ რო გავიხსენე წეღან მეთქი მექავებოდა. ეხლა უფრო ჩავიჯდა ტვინში და ეხლა უფრო მექავებო კანი. მოკლედ ასეთი ამბები. აი ა კრემი წავისვი. რაღაცა ნატკენებით მაქვს. და კრემი მისვია. მოკლედ ასეთი ამბები ჩემო კარგებო. ახლა კი უნდა გავიქცეთ მე და მილენა, უნდა მოვაწესრიგო სკოლისთვის. გამიქცევით და საღამოს კიდევ ერთხელ შემოგიერთებით. აბა, კარგად იყავით, ჯამთველად იყავით. და რა ვიცი. დაიცავით თავი ამ ვირუსებისგან. მიყვარხართ და გვიყურეთ და გამოწერეთ ჩვენი არქი დროებით.